მოგესალმებით მებით იაჯიზე, გიორგი კეკელიძე სექსუალურ შევიწროებაში რამდენიმე ქალი ადანაშაულებს. საინტერესო კი ის არის, რომ გიორგი ამ ფაქტებს არ უარყოფს. ქალებმა საჯაროდ საუბარი მას შემდეგ დაიწყეს, რაც გიორგი კეკელიძე ერთ-ერთი იყო იმ შვიდი კაცი მწერალიდან, რომელმაც ქალების გაძლიერებაზე წიგნი დაწერეს. ერთ-ერთი ქალბატონია ტაო ჭალიძე, რომელიც გამოცემას უყვება. სექს მთავაზობდა აქტიურად, მეუბნებოდა, რომ ბევრ ჩემთან ქალთან ჰქონია სექსი და მაგით ცდილობდა ჩემშებმას. პასუხობდი, რომ არ მაინტერესებდა მასთან ურთიერთობა. ერთხელ რაღაც ქურთუკების ფოტო გამოაქვეყნე, რომელი ვიყიდო მეთქი და მომწერა ყველა იყიდე, მე გიყიდიო. საშინლად მსტრესავდა მისი მოგერიება, იმდენად დიდი ზიზღის გრძნობა გამიჩინა მისმა ქმედებებმა, რომ დღემდე ტანში მცრის ეგ კაცი, რომ მახსენდება. სოფია კენჭიაშვილი კი გამოცემას უყვება. ვიცნობ იმ დროიდან, როცა არანაირი შეხება არ ჰქონდა არც ბიბლიოთეკასთან, არც წიგნები ჰქონდა გამოცემული. ჰქონდა ჩვეულებრივი მეგობრული მიმოწერა. ნელ-ნელა დაიწყო და მერე პერმანენტულად მთხოვდა ნუდების გაგზავნას. ეროტიულ სექსუალურ ფოტოებს ეძახდა. ვუტარებდი არც ვცხოვრობდი საქართველოში და შორიდან ფეხებზე მეკიდა. 2015 წელს ჩამოვედი, წიგნი ვიყიდე მეგობრისათვის და მინდოდა მეჩუქებინა, ავტოგრაფი მჭირდებოდა. მივაკითხე ბიბლიოთეკაში, ამის შემდეგ დაიწყო შემოტევა. მეუბნებოდა, გადაიღე ჩემს წიგთან ერთად ეროტიული ფოტო და გამომიგზავნეო. თალამ მოთხოვნას ფონად ის გასდევდა, რომ 2007-ში მოდელი ვიყავი და ფლეიბოისთვის თუ გადაიღე, ჩემი წიგნისთვის რა გახდაო. ორსულ ქალს კი ისევ ნუდებს მთხოვდა, ამბობს სოფია ინტერვიუში. თავად გიორგი კეკელიძე კი ამ ფაქტებს არ უარყოფს, ამბობს, რომ ძალიან ცხვენია მისი წარსულის. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირად, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.